Ukrainis kalakolbovidan randomime dghia Kutaisis stumrebi imqopebian dges isini Kutaisis merma Shotamurghuliam kartul amerikul skola progresis zarmadgilebtan ertad miigo stumreban Shotamurghulias Lovis kalakis meris Andrei Sadovisgan gamogzavneli zarili da sachukrebi gadases skola progresa da Lovis Vasil Semonenko saganmanatleblo gimnazias shoris gasvlti programebi mokmedebs oktobershi Ukrainashi kartul amerikul skola progresis mosavleebi miemgzavrebian Kutaisi da Lvovi da megovrebuli kalakebi aria ჩვენი დამეგობრებული ზოგადად მეგობარი ქვეყანა უკრაინა და დამეგობრებული ქალაქები ყავს ჩვენ უკრაინაში ლოვი არის ერთ-ერთი საიდანაც რამოდენიმე ახალგაზრდა ჩამოსული იყო და კერძო სკოლა პროგრესთან ერთად განახორციელეს სხვადასხვა ღონისძიებები პროგრამები როგორც გასართობი ასევე შემეცნებითი საგანმანათლებლო და ზოგადად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც ახალგაზრდები რომლებიც ჩამოდიან უკრაინიდან ჩვენ ახალგაზრდებთან ერთად ახორციელებენ საერთო პროექტებს. ჩვენ ქუთაისში გიმნაზიის მოწვევით ჩამოვედით, ჩვენ თავადაც ქალაქ ლვოვიდან გიმნაზიას წარმოადგენთ. გვიხარია, რომ ვიზიტის ფარგლებში ბევრი საინტერესო რამ ნახეთ. ნახეთ, რომ გვაქვს საერთო ინტერესები და პრობლემები. მნიშვნელოვანია ეს მათი ერთობლივად მოგვარების კუთხით. ოქტომბერში უკვე ქუთაისიდან ესტუმრებიან სტუდენტები ჩვენს ქალაქს. იმედი მაქვს, რომ ისინი კმაყოფილნი დარჩებიან ამ სტუმრობით. ჩვენი ქალაქის მერმა დიდი მოკითხვა დაგვაბარა ქუთაისის მერთან. გამოგვატანა ქალაქ ლვოვის ძველი არქიტექტურის ამსახველი წიგნი და ასევე ყავა. რომელთაც ლვოვი ასე ცნობილია.